გურჯაანის მუნიციპალიტეტის 2024 წლის ადგილობრივი ბიუჯეტი და სიახლეები, როგორ განაწილდა თანხები რაიონის მთავარ საფინანსო დოკუმენტში, ინტერვიუ საფინანსო-საბიუჯეტო სამსახურის ხელმძღვანელთან. გურჯაანის მუნიციპალიტეტის 2024 წლის ადგილობრივი ბიუჯეტის პროექტი საწყის ეტაპზე 38 მილიონ ლარზე მეტი იქნება. მთავარ საფინანსო დოკუმენტზე მერია ინტენსიურად მუშაობს. 2023 წელთან შედარებით ბიუჯეტი 5 მილიონი ლარით არის გაზრდილი. სავარაუდოდ ახალი წლიდან ადგილობრივ ბიუჯეტს ახალი მიმართულებას დაემატება და მუნიციპალური ტრანსპორტის შესანახად მერია თანხებს გამოყოფს. როგორ გადანაწილდა ბიუჯეტის პროექტში თანხა, ამის შესახებ დეტალურ ინფორმაციას გურჯაანის მერის საფინანსო-საბიუჯეტო სამსახურის ხელმძღვანელი ნატო გონგაძე მოგვაწვდის. გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. 2024 წელს ბიუჯეტის პროექტში რა სფეროები არის პრიორიტეტული და როგორ გადანაწილდა 38 მილიონ ლარზე მეტი? მოგესალმებით ისევ და ისევ. ძირითადად გურჯაანის მუნიციპალიტეტის 2024 წლის ბიუჯეტი შემოსავლების ნაწილში 33 მილიონ 300 000-ით განისაზღვრა, რაც შეეხება ხარჯვით ნაწილს 38 მილიონ 214 000-ს შეადგენს. აქედან ძალიან დიდი წილი ინფრასტრუქტურას უკავია. 38 მილიონიდან 14 მილიონ 400 000 ინფრასტრუქტურული სამუშაოებისთვის არის გათვლილი. სავარაუდოდ ეს 4 მილიონით მეტია, ვიდრე 2023 წლის პირველი დამტკიცებული ბიუჯეტი, რომელიც საშუალებას გვაძლევს ძალიან ბევრი მოუწესრიგებელი გზების სამუშაოების განხორციელებას. და პრიორიტეტად ზუსტადაც ინფრასტრუქტურა. ასევე პრიორიტეტს წარმოადგენს მუნიციპალიტეტში განათლება, ძირითადად სკოლამდელი აღზრდა. იცით, პრემიერის წინადადებით საბავშვო ბაღებში მასწავლებლებს და ყველა მომუშავე თანამშრომელს ასელარით ემატებათ. 24 წლიდან სარგო იზრდება 100 ლარით. ამიტომ მთლიანობაში 300 000 ლარით გაიზარდა დღევანდელი არსებული სუბსიდია მომავალ წელთან შედარებით და როგორც გითხარით, მთლიანად ეს ორგანიზაციული კოდი გაიზარდა 400 000-ით. ასევე გაზრდილი სოციალური პაკეტები, სადაც არის ჩვენი, სადღაც 220 000-ამდეა გაზრდილი. ალბათ შევა ძირითადად ცვლილებები და გაიზრდება სამედიცინო მომსახურეობაში, ისდურად ღირებული ოპერაციებისთვის. ამასაც ქალბატონი სოფო ალბათ პროგრამულად გაწერს და წარმოდგენილი იქნება დამტკიცებული 2024 წლისთვის. ასევე კულტურული ღონისძიებებისთვის, რომელშიდაც ძირითადად განახორციელებლები არიან ჩვენი კულტურული IP-ები, მათი სუბსიდია თითქმის შენარჩუნებულია წლევანდელ ხარჯვასთან, უკვე დაზუსტებული ბიუჯეტთან, თუმცა პირველად დამტკიცებულ ბიუჯეტთან შედარებით მილიონამდე მანდატს გაზრდილია. იმიტომ რომ ვიცით, რომ ხელფასები ყველა თანამშრომლებს 10%-ით ეზრდებათ და მათ შორის საჯარო მოხელეებსაც. დიახ, საჯარო მოხელეებსაც, რა თქმა უნდა. საჯარო მოხელეებს დაახლოებით რამდენით ეზრდებათ თანხა? 10%, ეხა ხელფასის 10% და მთლიანობაში იზრდება ფონდი 324 000 ლარით. თუ არის გათვალისწინებული პრემიებიც? პრემიები ფაქტიურად აი მომდინარე წელსაც ძირითადად გათვლა ხდება ხოლმე მორჩენილი ეკონომიებით, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტს ყოველთვის გააჩნია ვაკანსიები ან რაღაცა საშუალებები რაღაც ისინი და აი იქიდან მორჩენილი თანხა 50%-დან პროცენტი, იმიტომ რომ პოლიტიკური თანამდებობის პირები იცოდ რომ არიღებენ იმ პერიოდში და აი ეს თანხა გადანაწილდება ჩვეულებრივ საჯარო მოხელეებზე და გამოდის 50%-დან 60%-ამდე არის ეს თანხა მთლიანად. რა მიმართულებები დაემატება ახალი წლიდან? ახალი წლიდან სავარაუდოდ ჯერ დათვლილი არ არის და პროექტია, მუშაობს ინფრასტრუქტურა, იმიტომ რომ უნდა გაკეთდეს ხარჯთა რიცხვა. იცით, შემოდის მუნიციპალიტეტში 10 ავტობუსი, მისი დათვლა იქნება საჭირო, იმიტომ რომ 1.5 მილიონი ჩადებული გვაქვს ავტოპარკის, აგრეთ წოდებული დეპოს მშენებლობისათვის, იმიტომ რომ არ გაჩნია 10 ავტობუსი, რაღაც უნდა განთავსდეს, რომელსაც თავისი მოვლა პატრონობა დასჭირდება, რიცხვა იქნება თუ სხვადასხვა შეცვლა, სხვადასხვა ნაწილების ან რაღაც. 1.5 მილიონი, მაგრამ დანარჩენი თანდები მომსახურეობა იმ საწვავის, იმ ადმინისტრაციული ხარჯი, იმიტომ რომ ცხოლი სჭირდება იმას, აი ეს დათვლადი იქნება და სავარაუდოდ პირველივე დაზუსტებულ ბიუჯეტს, იცით რომ ნაშთი რო გადავა იმის ასახვა ხდება და ალბათ მაშინ უკვე გვეცოდინება ზუსტი ციფრი და რაოდენობა იქნება ეს და ამის საფუძველზე განისაზღვრება უკვე ბიუჯეტში. კიდევ არის რაიმე სფერო, რასაც ემატება თანხა?
Odit რომელიც გადის ეს არის სასაფლაოების მოვლაპატრონობა ცოტა არის ეს გაზრდილი იმიტომ რომ იყო უკმაყოფილება სხვადასხვა უფრო აქეთ ამ ხარეს სოფლებში რომ ვერ ხდება კარგად ფაქტიურად ძირითადად ისე დაბალანსღაურებადი თანხები იყო დასახელებული რომ არ მოდიოდნენ და ამიტომ ახლა შეიძლება ცოტა 30000 მაგრამ რაც IP-ის ხელმძღვანელმა მოიძია შესაძლებელია რომ შედეგი მივიღოთ ამ თანხის გაზრდით რა პროცედურები არის გასავლელი იმისათვის რომ ბიუჯეტის პროექტი დამტკიცდეს დიახ სავარაუდოდ დაიწყება უკვე საჯარო განხილვები, კომისიები საკრებულოში იმუშავებენ ამას, განიხილავენ, რამე შენიშვნების თუ კი გაჩნდება, დამებრუნებენ უკან 25-მდე და შემდეგ მოხდება იმათი ჩაცვლა შეძლების დაგურად მერი რასაც გაითვალისწინებს, რასაც ჩათვლის და მიწვდა 10 დეკემბრამდე უკვე უნდა მივაწოდოთ უკან დასამტკიცებლად. დიდი მადლობა რომ მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. მადლობა თქვენ.